ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის უახლესი კვლევების თანახმად, გადაჭარბებული სამუშაო საათების გამო ჯანმრთელობის პრობლემები დღემდე უამრავ ადამიანს ექმნება. თუმცა მიუხედავად ამისა, ამ რეალობაში ცხოვრება და მუშაობა დღესდღეობით ძალიან ბევრ ადამიანს მაინც უწევს. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის კვლევის თანახმად, მსოფლიოს მასშტაბით 488 მილიონი ადამიანი ხანგრძლივი სამუშაო საათებითაა დატვირთული. ასევე კვლევების მიხედვით 2000 წლიდან 2016 წლის ჩათვლით იმ პირებში, რომლებიც კვირაში 55 საათზე მეტს მუშაობენ, ინსულტის რისკი 35%-ით არის მომატებული, ხოლო გულის იშემიური დაავადებების შედეგად გარდაცვალების საფრთხე 17%-ით მეტია. გამოქვეყნებულ კვლევებში ასევე აღნიშნულია, რომ მხოლოდ 2016 წელს ხანგრძლივი სამუშაო გრაფიკით მუშაობის შემთხვევაში სოფლიოში ინსულტითა და გულის სხვა დაავადებებით 745,000 ადამიანი გარდაიცვალა. კვირაში რამდენ საათს მუშაობთ? დაახლოებით, დღეში 10-დან 12 საათამდე. დღეში მუშაობ 8 საათი, 7-ჯერ 56 რა. დამატებითი საათები შეიძლება ადამიანის ბიუჯეტზე კარგად მოქმედებს, მის ჯანმრთელობაზე კარგად მოქმედებს ძალიან, მითუმეტეს ღამის საათებში. 8 საათს მუშაობ, ერთს არა. ჩემი სამსახური ეგეთია, რომ 8 საათზე მეც არ მუშაობ. აი ამ დღეებში მაგალითად 10-12 საათი გამომივიდა მუშაობა და სამწუხაროდ ეს ჩემ შემთხვევაში და არამარტო ჩემ შემთხვევაში იწევს უძილობას და ცოტა დისკომფორტს და გადაღლას. 12 საათის მუშაობდი, როცა ტრანსპორტი არის ყოველ დღე თან. მე დიასახლისი ვარ, 5-7-ში და მე მგონი 24 საათი 7-ზე მუშაობ. სამედიცინო ტერმინოლოგიით გადაჭარბებული სამუშაო საათებისგან გამოწვეულ დაღლილობასა და სტრესს ოკუპაციური გადაწვის სინდრომს ეძახიან, რომლის დარეგულირება მხოლოდ ჯანსაღი ცხოვრების წესითაა შესაძლებელი. ეგრეთ წოდებული ოკუპაციური გადაწვის სინდრომი, რომელიც ქრონიკული მუშაობით გამოწვეული სტრესის შედეგი ახასიათებს ისეთი დაავადებების განვითარების რისკი, როგორიც არის გულ-სისხლძარღვთა დაავადება, ინფარქტი, ასევე ზოგიერთი კვლევა აჩვენებს, რომ ასეთი ადამიანები არიან ინსულტის განვითარების მაღალი რისკის ქვეშ, ასევე მეტაბოლური დაავადებების განვითარების რისკის ქვეშ, როგორიც არის შაქრიანი დიაბეტი და სიმსუქნე. ძალიან მნიშვნელოვანია დროისწორი განაწილება, სტრესის მართვა, ფაქტორ თავზე მუშაობა, ასევე მნიშვნელოვანია ცხოვრების ჯანსაღი წესი, ჯანსაღი კვება, ზომიერი ფიზიკური აქტივობა, სუფთა ჰაერზე სეირნობა. უკვე დაახლოებით 2 წელია, რაც რამდენიმე ქართულმა კომპანიამ ხუთდღიანი სამუშაო გრაფიკი 4 დღემდე შეამცირა. მათ შორის არის საერთაშორისო გაყიდვების კომპანია, რომლის დამფუძნებლის მთავარი მიზანი დასაქმებულთა კეთილდღეობა და მაქსიმალური პროდუქტიულობა. იყო რაღაც მომენტები, როცა თანამშრომელი არ იყო საჭირო იმ მომენტში, რომ შედარიყო. და უბრალოდ ეხა მშდარიყო იმისთვის, რომ რაღაცა ხელშეკრულებაში წერია, მოკლედ ცოტა უაზრობად მეჩვენებოდა. აქედან გამომდინარე, მისი მოტივაციისთვისაც და პროდუქტიულობის ამაღლებისთვის და თან ხო ესე ამაყებათ ადამიანებს, ხო? ეს არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი. კრიტიკულად მნიშვნელოვანია არა მხოლოდ პროდუქტიულობის გაზრდისთვის, არამედ დაბალანსებული სამუშაო გრაფიკით მუშაობა ნაკლებ საფრთხეს შეუქმნის ჩვენს ჯანმრთელობას და შევძლებთ, რაც შეიძლება დიდხანს ვიყოთ შრომის უნარიანები.